Anakliashi Kartvelma ახალგაზრდებმა აფხაზი ხალხისადმი მიძღვნილი აქცია გამართეს. Ახალგაზრული მოძრაობის ჩაერთეს ინიციატივით თბილისელმა და ზუგდიდელმა ახალგაზრდებმა აფხაზ ანატოლებს გაერთიანების სურვილით ქართულ და აფხაზურ ენებზე მიმართეს. Აქციის ორგანიზატორებმა ზღვაში ბუშტები გაუშვეს წარწერით ჩვენ კარგად ვართ თქვენ. Ღონისძიება თეატრალიზებული იყო, მასში 200-მდე ქართველი ახალგაზრდა მონაწილეობდა. Აქცია მიზნად აფხაზ ანატოლებთან დაახლოებას ისახავს. Ჩვენ გვინდა გაუგზავნოთ აფხაზ ხალხს მესიჯი იმის შესახებ, რომ გავერთიანდეთ და ვიცხოვროთ ერთად და დავივიწყოთ ის ყველა წენა, რაც ჩვენ შორის იყო. საკმაოდ ბევრნი ვიყავით, იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგრამ სტუდენტები ჩემი სასწავლო უნივერსიტეტიდან იყო ხოდა მხოლოდ 25 ბავშვი.